אבל מה שאומר גובר בו, אבל כשאין מה, סמי אולמה, לינדה כדר, תחל, דרס, ויקמתות, רגץ, פרמורטיס, אמפריוטיס, פרמורטיס, תמשמיס, אירגולים, דה, המיתום, קרגי יקנה ואתו, כשאין שמוביטנט, איסט, שיח לבס, אנ, דברס, קרגי, קייס, גבלסנט, דה, ან კამაჩი მე ნახოთ წეშმარიტება აზრი მაინც იწება იმით რომ ფეურთი ფალინდელი ყოველთვის უფრო ძლიერია უფრო ძნელია ხო ჩემო ავჩარ და ამიტომ რას ურჩევდით ჩვენ მომოვალთაობას ჩვენ ნაკრების ფეურთელებს ჩვენ ეროვნული ჩემპიონატის ფეურთელებს რა უნდა ურჩიოთ რა უნდა რას უნდა მიაქციონ ყურადღება, რაც გამოვლილი გვაქვს ჩვენ დიდი ფეხბურთის ირგვლივ და ამიტომ და დღევანდელი ეს გადაცემაც ისე წავიდეს, რომ მაგიდე აი რაღაც პატარა სამგებლობა მაინც მოუტანოთ ერთმანეთს და ჩვენ ქართულ ფეხბურთსაც. ახლა კარგია, რომ დღესაც დღევანდელი აგერ სპორტინფორმში ჩემმა იურამ მოგვიტანა სიახლეები, რომ ბევრი კარგი ისეთი სტატიები წერია, ანჩელოტი წერს და ყველაზე კაი გუნდების ირგვლივ, კაი მწვრთნელების ირგვლივ, გვარდიოლას ფეხბურთელებიც აგერ აჩვენებენ, რომ ყოველთვის ვიზახოთით, რომ ესე იგი აგერ ესე იგი ჩვენი ეს ჰოლანდი მა კიდე გვაჩვინა ძალიან დიდი ვარსკვლავობა ჩვენ ამ პერიოდის ფეხბურთში. ჰოლანდმა აქ ლევანდოვსკი ეს ზეა ბევრი кайი ჩვენ კვარაცხელიაზე არის. ჰოლანდმა ორი გოლი გაიტანა. არის ანჩელოტის კარგი სტაბია, ანჩელოტი როგორცაც რაღაცას აი იძახის, რომ 1300 მატჩი ჩავატარე და არავის აქვს უფლება მასწავლოს როგორ უნდა გავაკეთოთ შეცვლები. არა და არავის კი არ უნდა გვასწავლოს, თვითონ ფეხბურთი გასწავლის ხანდახან შენ შეცდომებზე ყველა თამაშის შემდეგ. სწავლა სიბერემდეო. ხო, არა, ასე ალბათ. და ამიტომ აქ ეხა ჩვენც კი აღნიშნეთ ანჩელოტის შეცდომა, მოდრიჩიო დააყენა სარდენ ნახევარდამცველად. და იქ თამაშებმაც გვაჩვენა, რომ იმ თამაში შეიძლება საერთოდ ეს ბიჭი არის ძალიან კაი შემტევი ნახევარდამცველი და ცოდვა, როდესაც მაგას მიცემ დავალებასო დატეკი და მესამე ცენტრალური დამცველი თამაშე როგორც ნახევარდამცველი. ამიტომ ბევრი კაია სათქმელი და მე მაინც ვიტყვი და ალბათ მამაჩარ შენც თქვენც აქ ამაზე დასტურიც იქნებით, რომ ფეხბურთი ოთხი დღე უყურებთ თამაშებს გვერდის ხალობით ამ ტელევიზიამ, ამ ევროპამ, იგი გვაჩვენებს დღეში რამოდენიმე კაი თამაშს და რამოდენიმე კაი მუშაობას ფეხბურთელების, ველების, საჯების და ანუ რა სიტყვი შენ ახლა მინდა გითხრა, რომ აი ამ თამაშებში ხო მართლა ბევრი კაის ნახვა შეიძლება. კი ბატონო, ეხლა იმით რა შეხვდება დღეობრივი ფეხბურთი, ჩვენი ფეხბურთი საგარო დღეს უფრო მსოფლიო მასშტაბით უფრო ფეხბურთს უყურებ და უფრო განვითარდა ეს ახმე და სისტრაფე მაგრამ გარჩევა ყველაფერი. კი ბატონო, შეიძლება გარჩევა, მაგრამ მაინც ფეხბურთი არ იცვლება იზითადი არსი, რაც ის დამწავებები მაინც არის ის აპარატი, სიბილი, ფიზიკა. კი, ფეხბურთი ისეთი ფეხბურთი, ისეთი თამაშია როგორც იყო და დარჩება ეს, მაგრამ ეხლა უფრო თანამედროვე მიდგომა უნდა სიახლეების შეტანა და დროს არ უნდა ჩამორჩე. თუ ჩამორჩები და დარჩები ისე აი ანჩელოტის ახლა ექსაუბარი, რომ მე 1300 თუ რამე ვიტრიგი 1000-ო კაცო 4000 შეცდომა ამიტომ ისე კი ვაკეთე ეს, მაგრამ თემა განაფეხბურთა რაღაცა სიახლე შემოიტანა და იმის კონტრ
კონტრ ჰიგი აი დაცვა ხო უნდა კონდეს ხო და ამ მე მგონი მაინც ფეგურტი რაც არ უნდა რამდენიც არ უნდა ისწავლო რამდენიც არ უნდა წერო რამდენიც არ უნდა იკითხო ბიჭო მაინც იმხელა საიდუმლოებაა რო რაღაცებში ძებნაში სულ მაინც ხო ხარ მაგრამ რა აბარა რა თქმა უნდა გასო ფეგურტი კიდევ ერთხელ ვამბობ რომ არ იცრება ძირითადი არსი ფეგურტის და ეს არსი გაგრძელდება და გაგრძელდება სუმარდიულად ესე იქნება და იმიტომ რომ შეცდომები პოლიტი შეიძლება შეეკამათო და მიწოდნერს რატო შეცვალა ეს ის ხორჟულა კამათი კამათი ხორშელი ხო აი ამ ფეგურტის მაგას ხო შემოგეყונה რაღაცა ეს არის თეორიულ მაცადინობაზე გამოდის და ფეგურტელი და მეტეს კაპიტანი შე მიყავ ხშირად ამის როდესაც ჩვენთან ერთად ბევრ ამაში გამათოვდით ფეგურტის არ ფეგურტელების აზ მიქონდა იქ ბიჭო ივანე აი ეს ჩემპიონატი რო ჩატარდა ინგლისში სოფლიო ნაკრების და ინგლისის ჩემპიონატი ინგლისში ნაკრებს ასისტავი კი ბატონო იქ თამაშობდა სტეფანო და ტრენერი ტრენერი იყო სოფლიო ნაკრების აი მორეირა კი ბატონო და მან უთხრა ფეხბურთელებს რომ ჩემი მოადგილე მინდოზე ალფრედი სტეფანი იქნება და ესე იგი წვნელი იყო რა ეს სტეფანო რა ნუ სტეფანო 5 ეულში იყო 3 ეულში ისტორიულად მართლაც და ლოუიზაღეს რომ მივიღე ბურთიო და გადავეცი ხარ და ავიღე ბურთი და წავედი წინ მოვატყუე კაციო და გავეცი პასიო და სტეფანო მეუბნება ნო ნო ლო ნო ნო შენო მე უნდა მომცრო პასო არა უცხო და გააჩერა ა ესე იგი ფეგბურთელის და პერგუტელზე ყასე იყო ადრესი და ახლაც ესია რომ კაპიტანი მინდოზე უნდა იყოს წვლილის შემცვლელი რა კი მაგრამ მოიშენე მე მაგალითად გქონი ასეთი მომენტი ბიჭო შენ მე უნდა მომწე პასიო ბიჭო რა არიცი მომენტი არის ისეთი რომელი შენ კი უნდა მოგწე მაგრამ შენსკენ ნიყურება ბევრი უფრო ხო იცი მაინც ამ ხელა ფეგურტელი ხარ და შენსკენ უფრო იყურება და ვითომ შენ გაძლევდეს სხვას მივეცი ეგეთ მისაღებია კი ბატონო, კამათი შეიძლება იყოს, მაგრამ აი ეს ფაქტი არის რა, ნარტი ამბობია. ისე ანჩელოტი თავის სტატიაში გიწერს 1300 მატჩი ჩავატარე და ბევრის აზრიც გავიზიარ, მაგრამ თუ ვინმე მეტყვით, ნუ მასწავლისო და არის ესეთი რომაში რომ დაიწოდე ანჩელოტი არის პროფესორი და ალბათ გაგაბრაზებულია რომ ვიღაცა გამოჩენილი პიროვნების ფეხბურთელი ერევნის საქმეში და რჩევებს აზრს რეზო ეს უნდა გავითვალისწინო რეზო და მანუჩარ გამოჩენილი პიროვნება ამბობდა რომ აშენო უნდა იცოდე რომ იცოდე უნდა ისწავლო კი ბატონო კი ბატონო აი ახლა მაგრამ ეგ რატომ მოიწვა ყოველთვის სწავლა ყველა კი ბატონო მაგრამ ეხლა ანჩელოტი ამ ხელა ის გამოსული ქონი სპეციალისტია და დაბერდა ამ ფეგურტი და ის რა ალბათ რა იტანა ვიღოს ფრაირის შეხედულებები ხო მაგრამ ანუ რა არის მასეთ რამეებს დღეს 100 კაციდან 99 ყველა ზონია ფეგურტი იცის და აგერ გამათემათ ბავშვი შენ ახლა მაგალითად აზე არ არის მეური რომ როცა ნახევარდაცვაში გაყენებდნენ ო იქ იყო ხანდახან დავალება კიდე თუ არა საგდენი იყავი რასაც ახლა ანჩელოტი მოუკეთა მოიმას მოდრიჩი და იგი იქ საგდენი იყავი ან იყავი მარჯვენა ნახავ მაგერ აიგე თუ კიდე რა ან მარცხენა და გვარდიოლოს ვარიანტი აიგე გვარდიოლას იგებდა 3-ით ნორს დაამთავრა 3-ით თავის მომენტიდან ეს ყველა თამაშობდა და 14 წუთში და მანამდე წაგებულია ხო თელი 5 თამაში ვერ მოვიდა შეიძლება წარმოიდგინე ახლა აი თუ გინდა ეს აზრი ხალხი და ჩვენ კი ვილაპარაკეთ და მოჩარა ამ თემაზეც კიდე და შეგადე ეს 3 წუთში იგებდა გუნდი და 3-3 და ამთავრა 14 წუთში სამგორი გაუჩე თავის მოვიდა 14 წუთში კი არა 90 წუთში ხო 14 წუთში ხო და ამასთან ერთად წარმოიდგინე მანამდე 5 თამაში წაგებული აქვს კიდე ხო ბიჭო ეხლა აქ რა ფიქრი უნდა ამასთან ერთად რა უნდა გავაკეთო იგი თუ არ იცი დაალი მეცნობას თავ შენ უნდა მიგხვდე რომ 5 თამაში წაგებული ეს თამაშია შენი ფეგურთელების თაობათაც რა მიდის მიდრო მაგრები ყავდა კაი ყავდა და იჩინჩეთ
აგარა გაიგე ის ვარიანტი და ეცადო უნდა უკვე იქვე უნდა აი ეს აი ქონდა ანჩელოტის რომ მანამდე ყოველთვის ყავდა ახალგაზრდების და ბახ ისე შემოიყვანდა ამას და მარა ეხლა რატომღაც ეხლა აი არის საძებნელი არის საძებნელი და არის მოსაყვანი და ამიტომ ეხლა არის თუ არა ფსიქოლოგიის ბრალი აბა იქნება აბა ხო მაგრამ სამი გოლის შემდეგ რო გაუშვით ამ ვერც გაგიწია მაჩეზე სიტი იებდა თამაშ 3-0 და არაფერი არ მოასწავებდა იმას რომ დამთავრდებოდა 3-3 ეს ამავე თანამხელა მცველი და ამხელა გუნდები ამხელა გუნდები ასეთი გუნდი და ასეთი შეზებული ხო მაგრამ რა არის ის მაგრამ გაუშვეს 3 გოლი რა ხდება იმაში როშე 4 მატჩი 13 გოლი გაუშვითო ტრენერი ამას ხო ესე 13 გოლი აქედან 6 მატჩი მოუგებელი სერია აქედან 5 მარცხი და 1 ფრე ხო ესე იგი შენშია რაღაცა პრობლემა შენშია გუნჩია პრობლემა გუნჩი და მაგდროს წვენმა ძალიან უნდა მიაქციოს ყურადღება ფეხბურთელების ფსიქოლოგიურ გამოცდებას ჩვენ ხო ვიძახი რომ 8 წელიწადში თბილისის დინამოს თამაში არ წაგვიდა საბჭოთა კავშირის პირველობაზე თბილისში 8 სეზონი ხო არა იგი ამიტომ რომ წვენელები ჩვენთან ეს ცენტრალური კომიტეტი ესენი ხალხის ისეთი ის იყო მობილიზებული და მაგალითელების ხელშიც მოგდინი ის გაძლებდა რომ უნდა ეცამა ჩვენ თავისუფლებას არ ვაძლევთ და წავიღო ეს თამაში და ალბათ მან ცოტა მოიკოლეს ფსიქოლოგიური მოსაზრება თუკი საქართველოს ნაკრებმა რა ორი თამაში მოიგეთ გასული ვიყავით და უცებ ნიჩია დაუმთავრეთ ალბანეთს და მერე წავაგებთ. კარგი მაგალითი მოიყვანა რომ ჩვენმა ბოლო ორმა თამაშმა და ბოლმა წაგებებმა კიდე დაგვანახა რომ ბიჭებო გაიყავით ევროპაზე, მაგრამ ახლა გუნდები ვისაც თქვენ მოუგეთ, ისინი უკვე ფიქრობენ მსოფლიო პირველობაზე კარგად რომ მევიდეს და შენზე მეტი მობილიზაცია გააკეთეს, შენზე მეტი ყურადღება აქვს. ფარმალი არ უნდა დავაზე. დაი ნახეთ რა ქულებო. საერთოდ დაუწერი წესია რომ ფეხბურთელი უნდა იყოს ყოველთვის მზად. სულ უნდა ფარმალიზოდე და არ უნდა დანერდე მოწინააღმდეგე ეს გასო. და ქართველებს ეს ყოველთვის ქონდათ და ეგერ მართო უნდა ქონდათ კიდე. ხო, ეხლა ადრე იყო კიდე მაუჩარ ადრე იყო ჩვენი პერიოდში იყო ადრე გუნდი თამაშობდით 4-4-2, 4-2-4, 4-3-3. მარა შეგადა ეხლა ეს ტაქტიკა გაიგე ტაქტიკა ისე გართულდა რომ ბიჭო უცბად გუნდი ისე გადადის ერთი ტაქტიკიდან მეორე ტაქტიკამდე მესამე ტაქტიკაზე რომ უკვე კალათბურთის არიკო მეითხოვა გაიგე ხან პრესინგი ხან ზონა ხან გაიგე ხან კონჩეტევა და ამიტომ არა მე მგონი ეს ფსიქოლოგიური ამბავია რა ფსიქოლოგიური ამბავია რომ ჩვენ ხოკიდე ვამბობ რომ 8 წელიწადში როდესაც გუნდი არ წააგებ ხო მაგრამ ფსიქოლოგიასთან ერთად კაი მომზადებაც იყო და კაი ფსიქოლოგია რაღაცნაირი ფეხბურთის ახალი ვირუსია უცებ რომ ითიშებდა ხო ბიჭო რა როდის ითიშებ იცი უცებ და როდის წაგებ იცი ასე ამდე თამაშებს როდესაც შენ აგერ მყავდა მე რეზოლუციაში და მაჩაიძე გუნჩი გაიგე და ვაიმე გარკვეული 3-4-5 წელი იყო ლიდერები მაგრამ მევიდა ის პერიოდი როდესაც მევიდა ახალი ლიდერები უკანადგე იყვიდან და როდესაც შენი დაყენებას მიჩემია ეხა ეს რა ქვია იმის ტრენერს ყარაცხელიას სახანდეს კონტე შეგა წარმოიდგინე ესე იგი ყველა შეტევა სამეულს ისაცulis უცბად გაიგე იქვე ყარაცხელიას ლუკაკუც გაიგე რომელსაც გოლები შეაგდენ ამ თავის კომბინაციებით გაიგე იმას გამართლება აქვს იმიტომ რომ მაინც პირველ ადგილზეა არა გამართლება მაგაში კი არა იქ მომავალი თაობასაც აძლევს აბა ძელს გამს ხდის ხო აქიდან ამიტომ აქ ეს ყველაფერი უნდა ყველა მიხვდეს რომ ამ დირიჟორი მაინც უფროსი მცველია და ესე იგი სადაც დაგიქრებს ამ იმას სპიჩოს რომ შენ აქ უწიე ხმა და დაუწიე უნდა უწიო და უწიო თუ გინდა რომ იყო ამ გუნდის შემადგენლობაში და ამ
ტრენერის ტაქტიკაში. აი ახლა ფეხბურთს უკვე ამასინეთ რა. ესეთი რაღაც ითქვა რომ ლევანდოვსკი აშაკერებს ურმე გვარდიოლას. ოღო. რა სიზახი ისე რომ თუ აწევდა საქმეობა შემოვიდოდაო და ისო იტყოდაო რომ ეხლა ყველაფერი დაივიწყეთ რაც გითხარით და სხვანაირად უნდა გითამაშოთ. ამოიგდე თავიდან რაც გითხარით ხო რა ეხლა სხვანაირად ითამაშოთ და ეს ის პერიოდზე? პერიოდზე თუ ხო და ესე იგი გვარდიოლას ჩვენ წარმოიდგინეთ ისეთი ფეხბურთელები რომლებიც ნაკრები არიან აშაყირები და ანუ ეს რაღაც ფეხბურთელი მაინც სხვა არის რა. არა, მაგრამ რა ყველაფერი მაინც დამოკიდებული არის ფეხბურთელზე. კი არის ფეხბურთელზე, მაგრამ რა შეხედე, მაგრამ აი ახლა აი მოდრიჩი რო არ დააყენო ცენტრალური ნახევარდამცველი. იმა ეგ ხო ხო აშეს თუ ანაღა მცველისაც. გაიგე ან კიდე, ან კიდე. აი მომისვინე. არსებობს ხანდახა რო ბიჭო ჩვენ მაინც ამის მაგალითი გვაქვს. ყოველთვის კარგად უბრალოდ გავთამაშობდი და უფრო ძლიერი იყავი, როცა ყავდა მაგარი მცველი. კი ბატონო, ის შენ кайხარ, მაგრამ იგი იმდერამეს გასავლის, იმდერამა შემოიტანს შენ თამაშებში, кайის დაინახავს. არა, მინდა ეს ავტორიტეტის ნიშნობა. ეხლა გამოდიოდნენ იქ ანდრო ჟორდანია, იაკუშინები, კაჩალინები, ეს დესკოვები, ესენი კი იყვნენ, кайგე, ისეთი მაგრამ მაინც ყოველთვის არსებობს წენესა და მოგვიანებით შორის რაღაცა შუღლი არსებობს. არსებობს, ნუ ახლა რატო იცი ხანდახან ზოგიერთი ფეხბურთელი, აი არის ფეხბურთელები, რომელიც ბიჭო გამოვლენ და დარბიან გიჟები დარბიან. არის ფეხბურთელი, რომელიც ბევრს ლაპარაკობს. აი აი შენასაც ახლა ლაპარაკობს და ლაპარაკი უნდა გეიტანოს თავი. აი აი ასე კი არა, ისე კი არა, ასე კი არა, ისე კი არა. აი ხო და აი ახლა მაინც უკვე მე ვიდა ის პერიოდი, დღევანდელი ფეხბურთის პერიოდი, რომელიც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ტაქტიკას. გაიგე, ტაქტიკა, რომელიც იცვლება ყოველ რაღაცალურ ფაქტორში, მაგრამ ეს ტაქტიკას რაფრის. მაგრამ რაფრის შეიძლება თქმის არ იყოს ტექნიკა და სიბილი, ხო? ფიზიკა, ხედვა, ფერმერი. ტექნიკა და ფიზიკა, ხო? ტექნიკა, ფიზიკა, კონჩეტევების შემოტანა, ხო და ამიტომ, ბავო, ყველა უნდა იცოდეს ფეხბურთელი. კი, ტრენერი გეუბნები, ეს გააკეთე, ეს გააკეთე, მაგრამ შენ თვითონ ხანდახან შენ თავზე ამაზე ხომ უნდა იმუშაო ზედმეტად? აბა რა, აბა რა. ხო, ეხლა გინდა რომ გადაურბინო, თუ და გადაერბინო, სადაც მომდა კროსი ირბინე. აი, ხო, ანა ის რო იყო კიდე ფეინორდმა რომ მესამე გოლი გაუტანა სიტის. პასი მისცეს მარჯვენა კრაიზე, გადააგდეს. იმან, ხო, იმან გაუშვა კარი, კარტან ისე გაუშვა, რომ ეკარე აქი და აქ გავიდა ბურთი. ხო, ლუკაკოში არ დო ახლა, მაშინ ლუკაკოში არ დო ახლა აპერიჟენიაზე, კაკრას მარაცხელიამ გადაცა მარჯვნი, რაის მარჯვენა პლანგიდან შევარდა იქ, ნახევარდამცველი ჩაატოდა და ლუკაკი მაგ აპერიჟენია და უთხრა, შეაგდო იქ. ამიტომ ბიჭო, ბევრი სანახაობა კარია, ბევრი აი ახლა ძალიან გამიხარდა თამამდელი ამ გაზეთის სტატიები რა. ამ ბევრი საინტერესოა. მე მაგალითად ჩანს ყველაფერი. ხო, მე მაგალითად ახლა ერთი კაი ჩვენ გქონდა ამ თემაზე ლაპარაკი თეობა, რომ ახლა იწყება სოფლიო პირველობის თამაშები, ხო? ამ სოფლიო პირველობის თამაშებზე როგორც ფეხბურთელმა თითოეულმა, ისე ყველა ცნელმა, ცნელმა ვარდებულია, ვიცი, შეიძლება შეიტანო. შენგან მევიდეს ეროვნულიდან, შავივიდეს ორი საათი ფეხბურთელი ნაკრებში, აუცილებელია და იმისი რომ აი რა ტაქტიკით უნდა ვითამაშო? ბიჭო, რა ტაქტიკით ამ იმას შეკითხავს? ბიჭო, რა ფეხბურთელები ხავს ძირითად შემოდგომაში? იმის ტაქტიკა უნდა ვითამაშო. ხო, ძირითად მინდა თვითონ ფეხბურთელიც უნდა მოემზადოს. არა, ხო და ახლა შეიძლება არის ეგეთი ვარიანტი, თვითონ ევროპაში სხვადასხვა გუნდებში თამაშობს ისინი ფეხბურთელები, ხო ისტორია? სხვადასხვა გუნდებში სხვადასხვა ტაქტიკა, იმაში სხვა ტაქტიკა, ამაში სხვა ტაქტიკა. შერჩევა უნდა თქვენ შეარჩევა. ხო და ამ საქართველოს ნაკრებში შეჩამევიდან აგანე კიდე სხვა ტაქტიკა. ესე იგი
ჩვენ კი გქონდა ასე ლანუ 670 რომ პირველი ეს პერიოდები რომ თამაშებს არ ვაგებდით. ხან ცსკას რომ თამაშობდით, ხან სპარტაკეს რომ თამაშობდით, ხან იმას რომ თამაშობდით, ხან ყველას გქონდა სხვადასხვანაირი ტაქტიკა. მაგრამ იმასთან რომ ეთამაშებოდი, ამაში ხო დიდებოდით. ესე იგი ხო იცოდი რაფერი იმას ასე უნდა ვეთამაშო, ამას ასე უნდა ვეთო. იმას ამიტომ დღეს მო დაუჭერი ამ გაზეთს, დაუჭერი ტელევიზორს, იმ ნაკრების სიტუაციას, იქ რომ შენ რო ნომერზე გაყენებენ, მარცხენა ფლანგზე ვითამაშობს, აფათამაშობს, ეგი ხო უნდა კითხულობდი ამას და ამას უნდა არჩევდე. ხო და ამიტომ ისტორი თქვა მომჭარა რო ეძახის რომ ადამიანი ტაქტიკა მაშინა кай ფიზიკა და ტექნიკა სტრო აიმაშობი ამას ყველაფერს ხო და ამჯობისებ ისტორია ამჯობისებ და ну, ага, в принципе, рамоденем матчи არ წააგეთ, რატომ ბურთის ფლობა ქონდათ მაგარი და ხო, ესე ბურთის ფლობაში შედის ტექნიკა. ბიჭო, ყველა ფეხბურთელმა თავისი მოვალეობა უნდა იცოს და ყველა თავისი ხარეზე და ბოლომდე თავისავი და უნდა იბრძოლოს პერსონალკას რო თამაშობდა. კი ბატონო, პერსონალ რატო თამაშობდა? იცოდა ტრენერმა რომ ამას შეუძლია. პერსონალი მაგარია. ჩვენი გუნდის მე პერსონალ შევი რომ ახსოვს ჩვენ თორედა თბილისში იყო გუნდები ჩამოდიოდა მაგარი გუნდები არა 100%-ზე 100%-ზე ვიცოდით რომ მოიგებდით რა ბიჭო თქვენი გუნდი ძლიერი იყო და თბილისში შენ ნიჩი არ სამეძახი ახლა პერსონალკას პერსონალკას თამაშობდი მე რატო თამაშობდი ეს პერსონალკაში ქუთაისში რო ვიყავ ქუთაისში უზარო საბერძე იყო თამაშობდა გეჟივით პერსონალკას. ეგ ისო ორი რომელი ყველა მარა პერსონალკა კაც არ გოუშოდა. ზურსობა ისე დარბოდა და ისე ყველაფერი მიღჩობა ქონდა. მე რა გურამა ცხოვრობავი, ეგ რაგებს. მე რა თბილისის დინამოში მურთას ხურცილავა გივიჩო ხელი, ბიჭო წარმეიდგინე რა ესე იგი დამცველები თუ გინდა გორია ჭელიძე, ჭელიძე. ხო? ხინჩიკაშვილი გოლი გამოტანა ხინჩიკაშვილი ხო ესე იგი აი ერთმანეთს ვზდიდით მე გივიჩოხელი და ხურცილავა და ამიტომ მე ჩემგან მოვიდა ახალგაზრდაბიჭი მე თუ დავლოდი წინ ახლა ძვაშე ზნავაჯობა სირბილში იქით აწაზე რო იყო დაინტრა მოდესი ჩერმომხაზე დახტა გოგი კი ბატონო ესე იგი რატო ამიტომ თბილის დინამოში სულ მოდიოდა ფეგურთელი თუ მევიდოდა თბილის დინამოში და შემადგენლობის 22 კაცი ხდებოდა ის ყოველთვის იყო ნიჭიერი თავდადებული და მე გუნდები ყავდა პირველ ლიგაში თამაშობდა მე ქუთაისის ტორნეში უმაღლეს ლიგაზე ლანჩხუთის გურიას თამაშობდა და იქიდან მოდიოდა და მე აფხაზეთი დიდარი იყო ამ ფეხბურთელებით და იმით და მოდიოდა შევსება იყო დინამო იყო ერთ-ერთი ლიდერი საქართველოში და საბჭო კავშირის სპარტაკი და მეორე ადგილი აიღეს ну ეხა მანუ მაინც კომანდერი ფეხბურთი არის აწყობილი ამ მაგარსი სტრაფეებზე რეაქტიულები და ქარშარები და დარბის ჩვენ დროს არა ნაკლები სტრაფეები იყო და ევროში ხე და ესენი ხო მაგრამ მანუ შენი აზრით ახლა ეს კი ეძახი ზომე არაო მაგრამ გასული თამაშებზე ხომ აი ცოტა უნდა შეცვალო ა შენი ცოტა გასული თამაშებზე ეხლა რუსეთში რო თამაშობდი ჩერმაში სხვა დრო იყო სხვა სისტემაში იყო და უფრო მეტი სხვა სისტემაში თამაშობდი და კიდე მანუ ეცოდე უეჭველი საჯი იყო იმ ესე იქ უკვე სხვა ტაქტიკა უნდა გეკიცოდი რა ძალიან ძნელია რა ეხლა მაგრამ გასვლაზე თამაში და შიგ თამაში, სახში თამაში თითქოს ერთნაირი არის, მაგრამ ჩვენ დროს რა სხვანაირად იყო. ჩვენ გასვლაზე უფრო მეტი ხიფათი გველოდა, ვისოდი საჯიდო. გეგმავდით 75%-ს აღებას გულებისას და სახში 100%-ზე ნაგებოდა, ქეს გავდივით მე ვიკედით ჩემპიონატს. ეხლა რა თამაშები მოიგეთ 71%-ზე? ოღონდ საბჭოთა კავშირის ჩემპიონატები და ეხლამდელი ჩემპიონატები, აი კიდე ევროპის ჩემპიონატი, ერთი არის, მსგავსი არ არის, არა. ხო, ნუ ახლა მაინც მაგრამ ყველაფერი მიდის ევროპაში უკვე ხო ატყობ, რომ მაგისკენ, რასაც საბჭოთა კავშირის ჩემპიონატი იყო. მაინც რა არის, ბიჭო იცი, ეხლა გინდა თუ არა, რაც არ უნდა იმ ბევრი ვარჯიშო, ერთი მხარე აქ მაინც თამაშობს, ბელ თამაშს. რაც მე აი ამ ჩემპიონატის კაი ბელ თამაშებში ხებულ მონაწილეობას
იქ მომჭარ ასანა იმარჩო მაინც ეს თამაშები მეც გაძლებს. არა, რა თქმა უნდა, კაცო, თამაშები გაძლებს, რა თქმა უნდა. თამაშებში და იქ უფრო მეტი აკვირდები, შეთავს უფრო მეტი, უფრო მეტი გააქვს საშუალება. ედერები, ხოთელი ფეგურტელები, თეოდელი ფეგურტელები და რომელსაც ძალიან დიდი არჩევანია და საცქინა დიდი დიდი თამაში. ნუ რა, ყველა თამაშის მერე გამოდიოდი, კაი შენი თავის მაცადინო ვარ თეორიულს ყოველთვის, მაგრამ შენ თავში არ ვაიმე ბიჭო, იქ დავაკერი, ეგ დავაკერი, მასკენი. ხო და ამიტომ ამის მერე გადიოდი კიდევ და ვარჯიშობდი იმაზე, ვაიმე იმ თამაში ეგიდები მართა, ხო? ახლა ეს უნდა გამოვასწრო, რომ ასე მათემატა. და ამას კიდე თუ ეხმარება, კაი ცნელი რომ ბიჭო, შენ მოდი აგერ, შენ აი აქ აი ეს ორიგინალ გააკეთო და ეს იაკუშინი იყო. ბიჭო, ეგე ახლა ადერ ფეხბურთში პროფესიონალიზმია და პროფესიონალად უთქმია საქმეს და ეს პროფესიონალური მიდგომა ძალიან დიდს ნიშნავს და ეგრე ახლა თუ გიკავალგბუთი აი ეს ჩვენები მარა დაიწო ზანგირო აიყვანეს ამერიკელი ყველგან ყველა მომენტიდან აგებს. აი იმიტომ ჩაგდება თავი გათავა. ხო, მარა ეხა კარგა თამაშობს ის არის ანდრონიკაშვილი. სამჯერ წაართვა იქ ბურთი და გადავიდა. მონდომება და ჭუჭუა ყველაფერი. ხო, ყველაფერი ვარჯიშია და მოკიდებული რა. და ჭუაზე. ხო, მარა ბიჭო, აქ არის თაობა იმა იმაში, რა თქმა უნდა, კალათბურთი ზანგია ჩამოყალი ამერიკელია თუ ისა ჩვენთანაც საქართველოში შენგელია რა რაღლებოდი თამაში რო უყურები კიდან და მაგრამ ბიჭო რა არის ეს ხო ხედავი კაც გართულებულია სისტრაფეში იმ რამოდენიმე სეკუნდში თუ არ ჩააგდე ბურთზე თუ არის რო ჩააგდე ხო ხო და ეხლა ჩვენთანაც ბევრი მე მაგალითად ერთ-ერთი გუნჩი ყოველთვის ქონდა ერთ ნახევარსაათიანი ვითომ კალათბურთის თამაში. ამ კალათბურთის თამაში ვითომ შაყირებდი, ვითომ იმაშოვდი, მაგრამ იქ ბიჭო მოძრაობა არის, გახსნა არის, სტომა არის, სტომა არის. ხო, თავითაც კარგია. ხო, ფეხბურთელები ვარჯიშობენ კალათბურთის ყოველთვის ვარჯიშობენ და მერე მანუ გინდა შემორბენი, გინდა ჯვარზე დაჩენა, დატოვება. არა, ნაცა დან კიდე აზროვნება. აზროვნება ეს ვიდა აღგინებს თუ არა, ვარა ეგიზოდი, ეგიცაი, აგიცამოდი იგივე ფეხბურთში და ძალიან ბევრი გადმოტანილი არის ერთმანეთიდან. გაიგე, როგორც ყველგან ჭუა საჭირო, ჯე ფიზიკური ხუნდა იყოს, მაგრამ ჭუა როგორ იყო. ბიჭო, პარალელურზეცან, მოყალაზე მოიდანზე ფეხბურთში თამაში ძალიან ძნელია. ისინი მაღლები არიან და ფეხგიდებენ და ამბავი და ძალიან ფეხბურთელებს უწევს ეს თამაში. ხო, მაგრამ ვაინც შენ ერთი რამეა, თუ გინდა რომ ტაქტიკურად გევდიდო შენი თავი. ო, გადა ტაქტიკურად ძლიერი იყო და ტაქტიკა რომ საჭირო ახლა დღეს და ერთადი გარია, შენ ვაინც აი მას აქცენტს აკეთებ რომ მეტი უნდა იბინო და მეტი უნდა მომზადდება და ტექნიკაზე მეტი იმუშაო, ხო? დარტყმებზე, გოლის გატანა. ხო, ტექნიკა აი ტახში შედიხარ დარტყმა და გოლის გატანა და ბურთის მიღება გერდმიულერი არის. არის ხაზი და ვარჯიშობდა და საჯი მე ის მივიდა. წორა ისა ჟურნალისტი რატო ვარჯიშობ კარიზე? აქედან რომ ავაცილებ ჩვენას დამეწერა. 13 გოლი გაიტანა 66-ში. ხო, მაგრამ ბიჭო ეს ყველაფერი ვარჯიშია. ვარჯიშია. არის არის ხანდახან თამაშები ბიჭო, არის ისე ხანდახან თამაშები და რუსეთის გუნდებთან და იმასთან სულ გეთამაშებოდი ხანდახან კონჩერტებზე და ჩაშდომი. ჯო ჩაშდომი არიან და ბევრი რო არიან და იმაში უკან გინდა თუ არა გიწევდა ამას ეულე მომჭარა ბიჭო მიერცი მასი მიერცი ვერცი არა ყველა ჩაკეტილია ყველა მიღჩებულია ხან ნელა უნდა წეიღო მანუ არა ხან გვერდზე უნდა მიწე ხან უკან უნდა ერთხელ მახსოვს როსოში თამაშობთ ფეხბურთსა და ჯარი მოროდ გაიტანა არა ხო და დუბლების თამაში უყურეთ შემადგენლობა და ჩემთან მოვიდა ერთი ფეხბურთელი და მე ვეღარ ბიჭო რატო ხდება ამის და ვატერეო ჩვენ ბურთი გვაქვს ყველა დაკეტილიაო და იმათ რო ბურთიოთ ყველა გახსნილია იმიტომ რომ დარბიერ მეთქი შეგაიგაზე ეს ფეხბურთელიც მიხვდა რა ოღონდ რა
ისე მაგალითად აი დღემანდელ ევროპის ფეხბურთს უყურებ, მაინც ხო ევროპის ფეხბურთს უყურებ, იმდენად არ ვიცი, შეტევისკენ უფრო მეტი მიდის მაინც, გაიგე, გუნდები შეტევისკენ, რომ ეთქობა უფრო სანახაობა მეტია და აკლებენ დაცვას. ბიჭო, მიტუარი აი რა 3-0 და 5-0 და ბიჭო, სამეგრო ფეხბურთი, ეხლა შეტევითი ფეხბურთი, ადრე იყო დაცვითი ფეხბურთი, მაგალითად იტალიელები კატენაციოს თამაშობდნენ. ბატონ კონჩეტელზე, ხო ბატონ კონჩეტელზე და ამავე და არუტეზე და ხეს ასე თამაშობდნენ. მერე შემოვიდა ტოტალური, ხო მაგრამ მერე შემოვიდა და ტოტალური 73 ის მერე შემოვიდა და ეხლა ყველა ტოტალური ტოტალურია, ხო ტოტალური. ჰოლანდიამ შემოიტანა. ხო, ხო და ძალიან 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 უფრო გაადვილებულია ბურთის მიღება. გაძლევენ ამის საშუალებას ევროპა. ჩვენ მე რეჟისორთან ვიყავით, ჩვენ მეჭფორო ჩაეთ მოთქვა. უბივაი როგორ დავაი მიათი. მაჭაიზე და და პლოტნა დერჟა. შირებოდიოდა. ჩემ ცხოვრებაში მე არ მეთამაშია პერსონალური აბეკის გარეშე. ჩემ ცხოვრებაში ყველა რუსის გული. შენ ხო გახსოვს ორი კაცი დაგიხედეს, გახსოვს? ნიჭობენ, ორი კაცი დამდედა, სანაცას ვიყავი და სულ ეს ამ დღეში ვიყავი და ეხლა ესეთი გულა. მაგრამ არ ისე ერთიდაც გეიყავი. იმიტომ შენ რო ბურთს მიიღებდი, უკვე გოლი იყო, იგუზე წაიღე. იყო ფეხბურთელები ხანდახან, იგი კაპიტანი იყო მაინც და პირველი სიტყვა მისი იყო. და იყო ხალხი, რომელიც ბიჭო იმაზე კრებები რო იყო, ხო, იმდეს ლაპარაკობდი, იმდეს ლაპარაკობ ასე იგუნა, ლაპარაკით მესი და იგი რონალდო. კი ბატონო, ბიჭო ლაპარაკით, ხო? ზოგი ფეხბურთელია რო სულ ლაპარაკობს, ლაპარაკობს და იფიქრებ რომ ეს არის ღმერთი. ღმერთი ხო, ამ ლაპარაკის ლაპარაკი. ამიტომ მაინც აქ ბურცია მოედანზე უნდა გამოსულიყო. არა, რაიყო ბიჭო, მაშინ კიდე რაიყო, ესე არისო, აი შენ თამაშ, ასე ჩაწერილი და საყურებელი არისო და იმიტომ იყო ბელაპარაკი. აი რა. აღლა მოდი აგერ, ა? გაჩვენე. აი შეგანი აგერ აქენი. აგერ ათნაინდა და ოჯუჩი და დაატრიალებენ. ამიტომ მე ჩვენ ახლა ჩვენი საუბარი მიდის თუჩი და მაინც მაუჩა თვითონ ფეგურთელმა უნდა იფიქროს პირველ რიგში თავის თავი რაფრამ უამზადოს მაქსიმალური დიდონეზე. დღევანდელი ფეგურთი, კრეატორი ფეგურთელები უმრავლესი ხალხია, რომ ასეთ ფეგურთს მოესწრენ. სადაც გინდა, ანუ სარჩევია, სადაც გინდა ითამაშე, თუ ითამაშე სოფლიოს ნებისმიერ კუთხესმა, კუთხესი ფეხბურთელმა შეიძლება გიყიდოს და დიდი ფულს გააკეთებს. აი კვარაცხელიაზე წერენ, კვარაცხელი ეხლა უკვე აზნევენ მანჩესტერი კვარაცხელიაზე. უცელიან კონტაქტს თავაზობს და სეზონში რამდენი როს თავაზობს? ხო, მაგრამ ახლა რა არის? ჩვენ ისურან რამდენი მოიწონს? რა არის ცივი? ასე აკრიცია მაინც დღეს ორი სამი ფეხბურთელი ნაკრების ხისი არიან ამისი და იგივე კარაცხელია ჩემში და კარეჯო და რა არის ახლა რა არის ცივი? მაინც უნდა იცოდე ახლა კვარა შეხედე ყველაზე დიდი სიმდიდრე ის აქვს კვარაცხელიას არა მარტო რომ დარბის და ტექნიკურია კი არა აზროვნება აქვს ისე თითქმის ყველა საგოლო კომბინაციაში მაგიიწევს იმას. ახალგაზრდული ნაკრები რო წავიდა ეხლა ევროპაზე, ნახე რამდენ წაიყვანენ, გუნდები ჩამოსულები იქნებიან და ისე არა ფეხბურთი ვითარდება. მოთანა მაუჩანა კიდე კაი სიტყვის ამ თემასთან დაკავშირებით, რომ ეს ახალგაზრდული ნაკრები ეხლა ამ მოგების შემდეგ უნდა გახდეს უკვე ფუნდამენტი პირველი ნაკრების. კი ბატონო. არა მარო, ეს ასეა, ხო ასე. იმიტომ რომ ეს ფეხბურთელები ხო ახალგაზრდები დაბერდებიან და აჩინეს თავი ახალგაზრდებს 21-წლიანებს, რა უკვე ღირსი ხარდი და ა კონკურენციაში და ვინ უკეთესი ვარში და იგებს ოღონდ პირველი. ხორვატიის ნაკრებს რო ხდებოდა ახალგაზრდული ნაკრები, ხორვატიის მთავარი ჭრთნელი ესტრებოდა ყურებდა მომავალ თავიანთ ხალხს. რომ შე რომ მოვიგე, დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ამას რა, გარდამტეხი და არა, ყველანაირად არ დიდი მნიშვნელობა. ეს უკვე ერთი სტიმულია ახალგაზრდა თაობისთვის, რომ ჩვენ მიუკაკუნეთ პირველ ნაკრებს.
კარებს არა. იქო შევეჭვიეთ ევროპა ვითამაშეთ ახლა მსოფლიოში და ეს უკვე ჩვენ გეში ჩადდა რა. ქართული ფეხბურთი ვითარდება მსოფლიო ფეხბურთთან ერთად. ახალგაზრდა უნდა იცოდეს რომ მათ მე ხვალზე უკვე უნდა შეცვალოს. ამის ბუნებას კიდევ მეტი გვაქვს. პირველი ნაკრების ფეხბურთელები. ამერიკაში მესი რო თამაშ ლობჟანიძე ორი გოლი გაიტანა და მესი თქვა ეს ვინ არის ამაგრა თამაში. მე კიდე რო ითამაში კიდე გოლი გაიტანა. კი ბატონო, ყოველთვის მე არც მიკ არც მოახდება. ისე მიდის ეს ყველა უნდა იცოდეს რომ ისე მიდის ქართულ ფეხბურთში და ქართული სპორტსმენებში ისე მიდის აღმავლობა დღეს, რომ ამაში არ შეიძლება მადლობა არ გადაუხადო ჩვენ თავრობას. ამაში მაგარი ხელი შეწყობა და აძმაო სტადიონი არ ამდენი ძგინა ფეხბურთელები თავრობა ეთყობა ფეხბურთი უყვარდა და ისიან როგორ უნდა სპორტი უყვარდა მაგრამ მარტო მომავალში უყვარდა ყველგან უყურებ ყველგან უყურებ სპორტი არის სიჯანჭისა მე ამაში ამაში რა მე მაგალითად გითხრა სიმართლე 80 წლის ვთები მალე აგი რო სამთავრობო თქო და ვაუ მადლობელი ვარ რომ ამ ჩემ ქართული ფეხბურთის სპორტსმენების აღმავლობას უყურებ. მეც ასე მგონია მე ვთამაშობ იმ ფეხბურთს და მე ცხოვრობ მე არა პრეზიდენტებო ასეა და ამას რო უყურებ ერი და ამას რო უყურებ საქართველოში ეს გაცოცხდა ცოცხალია და მიდის ამავლობისკენ მადლობას უფთით მოვაგერ ყველა ყველა ფიფას პრეზიდენტი რო ჩამოვიდა აღიარა რო თქვენ რო დიდხო თავრობა დიდყურადღებას აქცევს ბიჭო ყველა მოდი რომ თამაშებს აშენებს მაგარ სტადიონს 70-88 წელს რო ევროპის ჩემპიონთა ფინალი ჩატარდეს აქო ხო რა ამას პასპორტი იწერება ფერმის განვითარებისათვის კარტია და ქართული არის განვითარების საათს სიჯანსაღია რა თქოვარი ახალგაზრდა აღარი ხო და კიდე кайრო ღმერთის წყალობით გვაქვს ამ ეს ტელევიზია არის ათაორია მშვიდობა ხო მშვიდობაა და ტელევიზიაში შეგიძლია ყოველთვის ყველანაირი ტაქტიკა ნახო, ყველანაირი თამაში ნახო, ყველანაირი ფეხბურთი შეამოწმო. ეგი ამიტომ ამას რო შევხდე ამას ხედავ ჯო მე მაგალითად ხო მომიტოს ყველაფერი თობი დამოდი ბესტი და ჯაიჩის ძინა ამ ჯაიჩმა მე ამხანაგურ თამაშზე ისე მაჯობა სტრაფეში მანუ რომ მე რომ მეგონა სტრაფი ვიყავი თურმე მე წავედი მე მანუ და ესე იგი სამი თვის განმავლობაში სულ მარტო ბლოსტობა და იმაზე ვარ შევდი მე თამაში და მე ვეღარ იმარკნა სტრაფებში ვეღარ მაჯობა აი ამიტომ ჯაიჩი ჟობდი რა გასო ჯაიჩი მანუ ჯერჯერ ხო 2 მეტრიანი იყო ეგ იმა 2 მეტრიანი იყო და ნაბიჯი ხოდა იხელა და სტრაფე მანუ ნახე და აი პირველი თამაში ამხანაგური რა არ ვიცნობდი ო არა ახალი ხელი იყო ხო გაიგე და რო ჩამოვედი თან ბესთან ათამაშები ჩამოვედი იმასთან კარგად ვითამაშე და ამას რასაც აღარ ვიფიქრე ეგრე მე რა უნდა ვიქნას თქვა აი და ასე გემედი ამ ცხრაწეული უკვე და მაგრამ ანუ მანამდე ეს იყო და იმაში ევროპაში პირველი ერთი წლით ადრე ჯაიჩი ხო და თან მემარცხენე მაუ და რა იყო იცი აი მომივიდეს ყველაფერი ჩემ ცხოვრებაში მე დღემდე მახსოვს. ანუ პირველი 15 წუთი რა მქრა, იცი? აი მიშა მესხი რო უშობოდა ხარს. 60-ს რომ მიაწვენა, მოაწვენა, მიაწვენა, მოაწვენა და ბიჭო, ვაიმე ესე იგი ქერო, ამახსენ და თაბოჭილი ქათამი. აი გარო ქერო ფარტხალო და რაკნას არის. გაიგე და ბიჭო და მანო დაწებული ვარ 10 წუთია თამაში და მიიღო მუთი ჯაიჭმა. ვაიმე უკვე მივიდე ხა ახლოს უნდა მივიდე, უნდა მივიდე და ჩემი მისა და შესტერნობა უკან გამიკეთა სტრახოკა. მაგარი. ხო და ამან ბახუცა პაციმე დამიტყავე და დახვდა შესტერნები. შესტერნები რომ დახვდა ხო 2 მეტრიანი იყო ეგის და იმას გუკიდა მევარცხენე, ხო იმას გუკიდა მარჯვნი ეს ხოდი. წევიდა მარჯვნი და შესტერნები წევიდა ვიცი ხოდზე. ხო და მარცხენა ფერზე გეიდა და რო გლიჯა. დევიატკაში არ შემიგდო. ვაი მე დავამთავრე ნაკრებში თამაში მე მგონია უკვე. აი ხო მაგრამ მართლა კიდე ეგეთ რაღაცა. არა მანუ აი ხო იცი სათო გაკვეთი კიდე კაი ამხანაგური. ბოლოს ხო დაიჭირე. არა ბოლოს მაინც რა მიშვისაულა ამან. არა ბოლოს მაგან კი არ ვისთან. ერთი დროს ხო გიგებდე. მე გივინოდიამ შეაგდო ბურთი და გახიასათიანმა. გაიგე ესე იგი და ამითი ქართველები იმავსკენი. თუ არა მოეჭული გამოგდებული იყო ნაკრებიდან. ხო, ხო და რა იყო, იცი? აი ეს
აქიდან გამომდინარე, რომ შეხედავ შენთავში ბიჭო რაღაცა გაკლია. წავდი ბიჭო და იმუშავე იმას. აა აბარაკა. ყველა მუშაობ კიდევ ას მე არ მომი. უნდა მიხდეს რა რანაკლებია 66-ს სუპერ ჩემპიონატი რო იყო ინგლისი პორტუგალიას ხვდები და ბურთი გადაუგდეს სალავო მეტრევეს და ზაშიტნიკი გარბიზდა ვინ გაასრევს და სალავა სტარტიკოდა კარი კუნდა სტარტიკოდა სტარტიკოდა ხო კარბია და რო დააცვა გაასრო და შოუგდა კიდევაც ის გოლი ხო სალავა მაგარი იყო არა მიშა მესხი 15 მეტრაში არა არა მიშა მიშა არა, არა, მან აჩვენებს როგორ გაგ მაგ მაგ ბიჭო, მაგ ეთყობა ან ბუნებიდან მოდის, ან თვითონ თვითონ მუშაობს ამას. ბიჭო, აი, გეგებიცე ყველაფერს, რომ 3-4 კაცი უეჭველი იყო მაგის გვერდით იქო. სამივეს ისე მოატყობდა 4-ვეს, მაგრამ და თან ხაზზე, ბიჭო, ხაზზე კუთხურის ხაზიდან იქიდან რომ დაიწყებდა წამოყარას ესე ბუთი არ ექცეოდა მაგრამ ბუთის ფლობა ჰქონდა მიწებული ჰქონდა თან ფინტები ფინტი ჰქონდა ფინტი ხო და ეს ფინტი მაშინა საჭირო ქერო იცი თუ არა აუ იმანი გააკეთა ეგი და მეც გავაკეთებ ამას დამუშავებაა დამხეცებაა და ის ბურთან ერთად უნდა იყოს და ამიტომ მაგალითი იმისი რომ თუ აგებ სისტრაფეში, და სისტრაფეზე თუ აგებ ტექნიკაში, ტექნიკაზე ვარჩი და მე მთლიანად ამას ისე გააკეთებ, რომ რუსები აკეთებენ ეს ბოლნესალიან კაუ, ვაი ხო რა ბერაა შეგინე. ა? ანუჩა შე რო ბურთის ფლობა ქონდა, რომ მე მოსკოვის დინამოსთან რო წაიღე, წაიღე კიევში შეიტანე და კარებში გაცო და გამიგდა. მაინც რაღა თელმანჩა თამაშები დღესაც გაია. ხო, საინტერესო საინტერესო მედი ჩემპიონატი და დღესაც კარგი თამაშები და ვეროდებით კარგი თამაშები. და ჩვენ გულშემატკივარს, ჩვენ მეგობრებს მინდა უსურვო კიდე ერთი დიდი წარმატება. ისე ამონორფებით და ყველა ვარდებული ვართ, ყველა ვარ მიუკაკუნავ სოფლიო პირველობის კარებს. კაი, უკვე რომ მოვიდა რომ ქართონა ფეხბურთი თავის სიტყვა ხო სოციალური ასპარეზი. აა ასპარეზი, სტორი ხარ, მომჩა და მივესალმები. ამას და ღმერთი ჩვენსკენ. კი ბატონო, მადლობა უფრო და გულშემატკივარს რომ მადლობელი ვართ რომ თქვენ ასე კულით ასე თან შეხედა ბიჭო გიხარია, მოსული არიან ოჯახებით. კაი, ესე იგი სამი შვილით დებებიათი და დაჟე მამუათი და რა ვიცი ეს სიყვარული ეს სიხარული პრემიერ-მინისტრი ყოველთვის ეს სიხარული აქვს სპორტს და ჩვენ კიდე მადლიერი ვართ იმაში რომ ამ სპორტიული ცხოვრებით ცხოვრობთ აიგე ვიძინებთ რიგვიძერთ მაგრამ იმს და იცი ვიძინებთ რიგვიძერთ სპორტით სიმარულით და აუ რამდენიმე სიზმება ჩემი და მოჩარა თამაში გიჟდება ხანდახან მაგრამ რატო არ აძლევ პას არა და მაგრამ მე პასი მომცა იმია გოლი кайხანია იგი ამინახია იმასე ასე ბიჭო მეთქე მე ხა გავრივა სადაც პასკიჩინერ წევეცი და მოჩარა საგურთი და მოჩარა რაღაც ცოტა ხო იცი სული ისეთი ტექნიკა იყო თუ დაგინახავ და მასა იმაზე кайიყავით მაგრამ ესე არ მოიცნდა ეო კაგე რდევინა ხეთქობა ჩემი გასა დაინახა ბიჭო გეხა ბო აღრბილი ბურთი გამოუშო და ვაიმე ასე გავხედე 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 გავყვევი და მარცხენა ფეხი არ წავა ამას მე დავარტი დევიატკაში არ გავარჩევ მანდომე მივედი ხუტებოდი და პასიონეცი ხო და ამიტომ რა ვიცი ანუ მინდა უსურვო ჩვენ ნაკერებს ჩვენ ქართულ ფეხბურთს აი, წესლა და ხალხის სიხარული და მე ეგი ყველა შვილებზე და შვილიშვილებზე გადადის ბაო. ყველა ოჯახის შვილებზე და შვილიშვილებში. სულ არ ველოდებოდით იმაა ბიჭებმა ჩვენო ფეხბურთელებმა დაზრდნენ თავის შვილები თავაზე უკეთესები და ღმერთი მაგენისკენ და ბევრად უკეთესი გვენახოს ჩვენი ქართული ფეხბურთის მოთამაშეები ეროვნული ჩემპიონატი და ნაკრები. ზირენ. მადლობა ყურადღებისთვის და დიდ მადლობა ო, გაუმარჯოს ქართულ ფეხბურთს. გაუმარჯოს ქართულ ფეხბურთს.